მოგესალმებით მეგობრებო, მე ჩამოვედი ლონდონში. ზუსტად 8 საათი ვიმგზავრე ედინბურგიდან ლონდონში. ძალიან რთული იყო მოგზაურობა, იმიტომ რომ არასოდეს არ მიმგზავრია ამდენი ხანი თან ავტობუსით. ძალიან მინდოდა ლონდონში ჩამოსვლა. მახსოვს, როცა ვსწავლობდი უნივერსიტეტში, ჩემი ლექტორი ბათუმში მიკითხავდა ინგლისურ ლიტერატურას. თამარ სირაძეს, რომელსაც დიდი სიყვარულით მოვიკითხავდა, ასევე ლალი თავაძეს და მახსოვს, რამდენად ესეთი შთამაგონებელი იყო ეს ლექციები და მახსოვს, როგორ გვიყვებოდა ესე თამარ სირაძე მის მოგზაურობას ლონდონში. კი ვსწავლობდი ინგლისურს, მაგრამ ნამდვილად არ ვიფიქრებდი, რომ ესე ლონდონში მოვახერხებდი ჩამოსვლას იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ქართველებს გჭირდება ვიზა, რომელიც ძალიან მტკივნეული თემა არის ყოველთვის. ვისურვებდი, რომ ყველა ქართველისთვის იყოს ძალიან მარტივი ესე მოგზაურობა და ქვეყნების ნახვა, იმიტომ რომ როდესაც მოგზაურობთ, ესე თქვენი ხედვა იცვლება და ძალიან სხვანაირი ხდებით, ანუ სხვა შეხედულება გაქვთ უკვე ცხოვრებაზე. ამიტომ ვისურვებდი, რომ ყველა ქართველს ემოგზაუროს. ალბათ დამერწმუნებით, რომ ყველას გვაქვს რაღაც ცხოვრებისეული სირთულეები და გამოწვევები. მეც მინდა მოგიყვეთ ჩემს შესახებ სულ ცოტა რამ. დავიბადე ქალაქ სენაკში და სკოლაც ასევე სენაკში დავამთავრე. ამის შემდეგ წავედი თბილისში 1 წელი მოსამზადებელ კურსებზე და თბილისში ვემზადებოდი საერთაშორისო ურთიერთობებზე. ვერ ჩავაბარე პირველ წლაზე თბილისის უნივერსიტეტში. აი ეს იყო ჩემთვის პირველი ცხოვრებისეული გამოწვევა. ძალიან დიდი დრამა, მახსოვს როგორ ვიტირე და განვიცადე, რომ ვერ მოხვდი უნივერსიტეტში. სწორედ ამ დროს ვუთხარი საკუთარ თავს, ნებდები თუ ისევ აპირებ ბრძოლა საკუთარი მიზნების მისაღწევად. არ იყო მარტივი ისევ მომზადება ეროვნული გამოცდებისთვის. ძალიან გამიჭირდა, თუმცა ვიცოდი, რომ მიზანს აუცილებლად მივაღწევდი და მეორეჯერ ჩავაბარე ბათუმის უნივერსიტეტში და ავირჩიე ინგლისური ენა და ლიტერატურა, ფილოლოგი, ასევე დამატებითი სპეციალობა ტურიზმის მენეჯმენტი დავამთავრე ბათუმში. ძალიან გამიხარდა სხვათა შორის, რომ ბათუმში ჩავაბარე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს სხვა და როცა უნივერსიტეტში ვსწავლობდი, ვახერხებდი ასევე სხვაზე ბანაობას. თუ რაღაც არ გამოდის ცხოვრებაში და თითქოს და აი გინდა თბილისის უნივერსიტეტი და უცებ ბათუმის უნივერსიტეტში ხდები, რაღაცნაირია, ხო? ანუ ეს არ იყო გეგმაში, მაგრამ ჩემი აზრით სამყარო საუკეთესო უნდა თქვენთვის და ამიტომ არ შეეწინააღმდეგოთ. უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ ძალიან გამიჭირდა სამსახურის ნახვა. როცა სასტუმროში მივდიოდი ინტერვიუზე, მეუბნებოდნენ, რომ უნდა ვიცოდე ინგლისური ენა და ასევე რუსული ენა. არ ვიცოდი რუსული ენა, ამიტომ დავდიოდი განათლების ცენტრში ბათუმში და უფასო კურსებზე ვისწავლე რუსული. მოვიკითხავ ასევე დიდი სიყვარულით სვეტლანა თედორაძეს რუსულის მასწავლებელს. მიმღების პოზიციაზე მუშაობდი სასტუმროში. როცა სასტუმროში მუშაობდი, გავაცნობიერე, რომ მეტის მიღწევა შემეძლო. ამიტომ გადავწყვეტე დუბაიში წასვლა. ისევ მიმღების პოზიციაზე სასტუმროში და მახსოვს, რომ ინტერნეტი არ მქონდა და მეგობარს ვთხოვე 9 საათით ინტერნეტი და სწორედ ეს 9 საათი მქონდა გასაუბრება ინტერვიუ დუბაის HR-თან. ალბათონმა ელინემ, თუ არ ვცდები სახელი ელინე იყო, მკითხა ესეთი რაღაცა, რომ რა წიგნს ვკითხულობდი და მახსოვს უპასუხე პოლ ეკმანის Emotion Reveals. ეს წიგნი სხეულის ენაზე არის ძირითადად და ძალიან გაუკვირდა, შემომხედა და მითხრა you're coming Dubai და აი მოდიხარ დუბაიშიო. მოეწონა ის, რომ მე ამ წიგნს ვკითხულობდი. იმის თქმა მინდა ამით, რომ აი ამ წიგნმა გადაწყვიტა ჩემი წასვლა დუბაიში, თქვენ წარმოიდგინეთ. თუმცა შემდეგი გამოწვევა იყო დუბაის ვიზა. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში არ იყო არაბთა გაერთიანებული საამიროების საელჩო, წავედი ერევანში მატარებლით დუბაის ვიზის ასაღებად. მახსოვს არ მქონდა ფული, რომ დარჩენილიყავი სასტუმროში 1 დღით და იმავე დღესვე დავბრუნდი მატარებლით საქართველოში უკვე დუბაის ვიზით.
როგორც გითხარით, ლონდონი იყო ჩემთვის ბავშვობის და სტუდენტობის ოცნების ქალაქი და აი თქვენ ხართ მოწმე, რომ ჩამოვედი ლონდონში და აი ახდა ჩემი ოცნება. ასე ვთქვათ, წარმატების მთავარი ინგრედიენტი არის არასოდეს დანებდეთ. მარტივი არაფერი არ არის ცხოვრებაში. აი თუნდაც ეს ვიდეო ხარ, რომელსაც მე ვწერ, არის ურთულესი იქიდან გამომდინარე, რომ 3 კვირა მჭირდება editing-ს, ანუ როცა ვამონტაჟებ ამ ვიდეოს. აი ამბობენ, რომ როცა სხვების ცხოვრებას გადავხედე, საკუთარი ცხოვრება ვარჩიო. ასე რომ შეიძლება მე რაც მოგიყევით ეს სირთულეც საერთოდ არ მიიჩნიოთ. თუმცა ყველას სხვადასხვა გამოცდილება გვაქვს ცხოვრებაში და ამიტომ მე მაინტერესებს თქვენ რა სირთულეები გქონდათ ცხოვრებაში, თქვენ როგორ გაუმკლავდით, დამიწერეთ კომენტარებში. I don't know where we go. I feel like it's changed love. I'm losing my mind, feeling that kind of love. I feel like a deep hole. Will you give me something that I can give you here? Tell me what you're thinking. I need to know you're feeling. If you crush on me, you need to know my story. But don't get too close to me, 'cause I need my fantasy. Here I am, falling down, crashing down, and I feel like I don't need you. Here I am. ძალიან მიჭირს ადრე გაღვიძება. დღეს ადრე გავიღვიძე, იმიტომ რომ მინდოდა მე ნახა მცველის შეცვლის ცერემონია. საინტერესო ფაქტი. აქ შეგიძლიათ ნახოთ მცველების სხვადასხვა ქვეყნიდან. შესაბამისად, მცველების ქუდებიც განსხვავდება ერთმანეთისგან. მაგალითად, Grenadier Guards, ბრიტანელი მცველების შავ ქუდზე შეამჩნევთ თეთრი ფერის ბუმბულს. ასევე Coldstream Guards ქუდზე აქვს წითელი ფერის ბუმბული. Scots Guards, შოტლანდიელ მცველებს ქუდზე არ აქვთ ბუმბული. Irish Guards, ირლანდიელი მცველების ქუდზე შეამჩნევთ ლურჯი ფერის ბუმბულს. ხოლო Welsh Guards, ველსის მცველების ქუდზე აქვთ თეთრი და მწვანე ფერის ბუმბული. ამ მცველების ძირითადი მოვალეობაა დაიცვას მონარქი და ასევე სამეფო ოჯახი ბაქინგამის სასახლეში. მცველების შეცვლის ცერემონია იმართება ბაქინგამის სასახლეში დილის 10 საათსა და 45 წუთზე, ყოველ ორშაბათს, ოთხშაბათს, პარასკევს და კვირას. სურთ რომ ნახოთ ეს მცველების შეცვლის ცერემონია, აუცილებლად ადრე უნდა მოხვიდეთ, იმიტომ რომ შეუძლებელი არის უბრალოდ ნახოთ ახლოდან თუ დააგვიანებთ. მე დამაგვიანდა სამწუხაროდ, მაგრამ რაღაცა ცოტა მაინც მოვახერხე. მე ნახა ესე თვალი შევხედე მცველების შეცვლის ცერემონიას. ჩემი აზრით ძალიან შთამბეჭდავი არის. ალბათ ერთხელ მაინც უნდა ნახოთ ეს მცველების შეცვლის ცერემონია. დედოფალი ელიზაბეთ მეორე ცხოვრობდა ბაქინგამ პალასში. ელიზაბეთ მეორე ინგლისის დედოფალი გახდა 25 წლის ასაკში და ბრიტანეთის მონარქი იყო 70 წლის განმავლობაში. ელიზაბეთ მეორე ყველაზე ხანდაზმული დედოფალი იყო ინგლისის ისტორიაში. ის გარდაიცვალა 2022 წლის 8 სექტემბერს 96 წლის ასაკში და მისი გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ავიდა მისი შვილი ჩარლზ მესამე. ჩარლზ მესამე 73 წლის ასაკში გახდა ინგლისის მეფე. ალბათ ყველას გახსოვთ ველსის პრინცესა დიანა. ის იყო ჩარლზ მესამეს პირველი ცოლი, რომელიც დაიღუპა პარიზში ავტოკატასტროფაში. ასევე მეგობრებო, თუ ხართ დაინტერესებული სამეფო ოჯახზე, ძალიან კარგი ფილმი არის The Crown, გვირგვინი. სწორედ ამ ფილმში გაეცნობით სამეფო ოჯახზე, უფრო დაწვრილებით, გაეცნობით მათ ცხოვრებას, მათ მოვალეობებს. ალბათ ყველას გწმენიათ ბრიტანეთის იმპერიის შესახებ.
როგორც იცით, ბრიტანეთის იმპერია იყო ერთ-ერთი უძლიერესი ისტორიაში. ბრიტანეთის იმპერიას მოიხსენიებდნენ იმპერიას, რომელსაც მზე არასდროს ჩადის, უდიდესი ფართობის გამო. დღის ნებისმიერ დროს ბრიტანეთის იმპერიის ერთ ტერიტორიაზე მზე მაინც ანათებდა. ბრიტანეთის იმპერიის კონტროლის ქვეშ იყო ინდოეთი, აფრიკის დიდი ნაწილი და მსოფლიოს სხვა ტერიტორიები. ასევე ამერიკა ინგლისის ყოფილი კოლონიაა. ამ პატარა კუნძულმა შექმნა უზარმაზარი იმპერია და დღესაც შეამჩნევთ იმპერიის მემკვიდრეობას ქუჩებში, უზარმაზარი შენობებით. იცოდით თუ არა, ინგლისის მეფე ჩარლზ მესამე არის ასევე 14 ქვეყნის მეფე. მათ შორის არის ავსტრალია, ბაჰამის კუნძულები, ბელიზი, კანადა, იამაიკა და ახალი ზელანდია. გაერთიანებულ სამეფოში ვიმოგზაურე ჩრდილოეთ ირლანდიაში და იქაც იყო შემოდგომა. შემდეგი ადგილი არის ედინბურგი, ედინბურგში ვესტუმრე და იქაც იყო შემოდგომა და ახლა ლონდონში ვარ და ლონდონშიც არის შემოდგომა, მოკლედ შეყვარებული ვარ შემოდგომაზე, ძალიან მიხარია რომ ესე სხვადასხვა ქვეყანაში ვნახე აი ეს შემოდგომის ულამაზესი სეზონი. ხარ ჩემს არხზე, შეგახსენებთ, რომ არხი შემეცნებითია და ძირითადად მოგზაურობაზეა, სადაც გაეცნობით და ნახავთ საინტერესო ადგილებს. აი ახლა ვიმყოფები, ეს არის St. James Park, აი ასე ქვია, Buckingham Palace-თან ახლოს. არის აი ეს პარკი, ულამაზესი პარკი არის. თუ ჩამოხვათ ლონდონში, აუცილებლად ესტუმრეთ, არ გამოტოვოთ. ჩემთვის ყველაზე დამაბნეველი არის ესე მეტროთი მოგზაურობა ლონდონში. თქვენ თუ ხართ ლონდონში იმყოფებით აქ, მაინტერესებს თქვენი გამოცდილება როგორი არის მეტროთი მგზავრობისას. იმიტომ რომ მე პირადად უკვე 3-ჯერ დავიკარგე ლონდონში. როცა არ ხართ მეჩვეული მეტროთი მგზავრობი და განსაკუთრებით ასე დიდ ქალაქში, როგორიც არის ლონდონი, ბევრჯერ შეიძლება დაიკარგოთ მოკლედ. მაგრამ საბედნიეროდ, როცა იცით ინგლისური, შეგიძლიათ წაიკითხოთ, სად მიდიხართ, რომელ ხაზზე უნდა გადახვიდეთ. ახლა კი მივდივარ Trafalgar Square. არის ლონდონში მთავარი მოედანი, ცენტრალური მოედანი, რომელიც მინდა რომ განახოთ. ტრაფალგარის მოედანთან მდებარეობს ეროვნული გალერეა. აქ ვნახე მსოფლიოს ნახატების უდიდესი კოლექცია. ერთ-ერთი იყო ვან გოგის ცნობილი ნახატი მზესუმზირები. ეროვნულ გალერეაში ვიზიტი უფასოა. ასევე ვესტუმრე ბრიტანეთის მუზეუმს, სადაც ვნახე როზეტის ქვა. ეს ქვა ძველ ეგვიპტური იეროგლიფების გაშიფვრის გასაღებად იქცა. რომ არა ეს ქვა არაფერი გვეცოდინებოდა ძველ ეგვიპტეზე. აქ გავეცანე კულტურების მრავალფეროვნებას. აფრიკა, ეგვიპტე, საბერძნეთი. დარწმუნებული ვარ გამომრჩა სხვა ქვეყნები. იმდენად დიდია მუზეუმი 3 საათი დამჭირდა აქ დათვალიერებას. ბრიტანეთის მუზეუმში ვიზიტი უფასოა. ძალიან მომწონს ბრიტანული აქცენტი. How are you, darling? ინგლისური ენა განსხვავდება აქცენტებით. ამერიკული ინგლისურს ნამდვილად გაიგებთ მარტივად, ვიდრე ბრიტანულს. ძალიან დიდია ეს ქალაქი და შესაბამისად ხალხიც ძალიან ბევრია. ყოველთვის დაკავებულია ქუჩები, მეტრო, რა ვიცი, მე უფრო წყნარი ადგილები მიყვარს. მაგრამ რა თქმა უნდა, ღირს ლონდონის ნახვა ერთხელ მაინც. იმდენად განსხვავებული და ლამაზი არის ეს ქალაქი. აი არ ვიცი, ვერცერთ ქალაქს ვერ შევადარებ, სადაც ვიყავი, იმიტომ რომ აშკარად ესეთი არის რა, აი მართლა შთამბეჭდავია, რასაც ქვია. ძალიან განსხვავებული, ძალიან გრანდიოზულია. აი მესმის რატომაც უნდა ყველას ლონდონში ჩამოსვლა, რატო უნდა რომ აი აქ იცხოვროს, იმიტომ რომ ყველაფერი იმდენად ლამაზი და მოწესრიგებულია. თუმცა ეს მოწესრიგებული არ არის. სახკარო ადამიანები,
ლონდონშიც ძალიან ბევრია. ანუ ასე რომ არ იფიქროთ, რომ თუ ქვეყანა მდიდარია, არ ყავს უსახლკარო ხალხი. ლონდონში 9 მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. აქ ცხოვრება ძალიან დინამიურია. ქალაქი კარგად არის დაკავშირებული საზოგადოებრივ ტრანსპორტთან, რაც აადვილებს ლონდონის სხვადასხვა უბნების დათვალიერებას. ძალიან კომფორტული იყო ბილეთის ყიდვა საბანკო ბარათით. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის ცალკე ბილეთის შეძენა არ გჭირდებათ, უნდა გამოიყენოთ საბანკო ბარათი. ავიყიდე ბილეთი კრუიზის და ასევე ლონდონის თვალი 46 გირვანკა სტერლინგი, რომელიც ჩვენი ფულით იქნება 155 ლარამდე. აი ესე ღირს ბილეთის ფასი მოკლედ. საკმაოდ ძვირი არის ლონდონი. კარგი აზრი იყო კრუიზით გასეირნება. 40 წუთის განმავლობაში გიდის თანხლებით ვნახე ლონდონის ულამაზესი ხედები. ლონდონი ნამდვილად ამაყობს სათამჯენების შთამბეჭდავი კოლექციით. ლონდონი ასევე ცნობილია ხიდებით, რომლებიც გადიან მდინარე ტემზაზე და აკავშირებენ ქალაქის სხვადასხვა ნაწილს. განსაკუთრებით მომეწონა Tower Bridge. ეს არის ყველაზე ცნობილი ხიდი ლონდონში, რომელიც გამოირჩევა ვიქტორიანული გოთური სტილით. როგორც გითხარით, ანუ ლონდონის თვალი შედის აი კრუიზის გასეირნებასთან ერთად და ახლა მივდივარ ლონდონის თვალი არის ერთ-ერთი ტურისტული ადგილი ასევე. ეს არის ჩემი საყვარელი ხედი, ძალიან ლამაზი არის. ესე ბიგბენის ყურება. ვესტმისტერის ხიდი, აი ასე ქვია ამ ხიდს. ლონდონი ისეთივე ლამაზი არის, როგორც ფილმებში. აი, ეს არის ადგილი, სადაც ძალიან ბევრი ფოტოს იღებს ბიგბენი და საკმაოდ დაკავებული ადგილი არის ვესტმისტერის ხიდი. ძალიან ბევრი ხალხით. მოკლედ, იმდენად ჩქარა მიდის ცხოვრება ლონდონში. თითქოს და დრო არაფერზე არ მყოფნის აი აქ ლონდონში. ყველაფერი გადარბენაზე არის. მეც ახლა ვცდილობდი რომ გადამეღო ფოტოები. ინგლისი წარმოუდგენელია შუადღის ჩაის გარეშე, ამიტომაც დავჯავშნე შუადღის ჩაი. ჩვენ დღეს გავეცნობით ჩაის ცერემონიას ლონდონში. In 1840 there was a lady called Anna who was the Duchess. პატრიკმა მომიყვა თუ როგორ გაჩნდა შუადღის ჩაის ტრადიცია ბრიტანეთში. 1840 წელს ჰერცოგინია ანას მოშივდა და ლანჩსა და გვიან სადილს შორის დიდი დრო იყო. მას არ სურდა ლოდინი ამდენი ხანი. ამიტომაც ჰერცოგინიამ შუადღის ჩაი, პური, კარაქი და ნამცხვარი სთხოვა. ამის შემდეგ ჩვეულებად იქცა და დაიწყო მოწვევა მეგობრების შუადღის ჩაიზე. შუადღის ჩაის მიირთმევდა მაღალი კლასის საზოგადოება. დიდი ხნის ტრადიციების თანახმად აუცილებელია სტუმრებს შევსთავაზოთ მინიმუმ 5 სახეობის ჩაი, რომელთაგანაც ერთ-ერთი არის ჩემი საყვარელი ჩაი Earl Grey. და აი პატრიკმა მოგვართვა უკვე ჩაი. Thank you, Patrick.
როცა ბრიტანელები სტუმრობდნენ ჩინეთს, მათ შეამჩნიეს, რომ ჩინურ ჭიქას არ ჰქონდა სახელური. ხელი რომ არ დაეწვათ და ასევე ტანსაცმელზე არ დაეღვარათ, ამიტომაც მე-18 საუკუნის დასაწყისში ფაიფურის ჩინელმა მწარმოებლებმა ბრიტანელების მოთხოვნით დაიწყეს სახელურებით ჭიქების დამზადება. როგორც იცით, ტრადიციულ ჩინურ ჩაის ჭიქას არ აქვს სახელური. ეს ჩინელმა ხალხმა შემდეგნაირად ახსნა. თუ ჭიქა ცხელია, როცა ხელში გიჭირავთ, მაშინ ჩაი ძალიან ცხელია იმისთვის, რომ დალიოთ. ყველა ვინც მიიწმევს ჩაის, უმრავლესობა ინგლისში, სვამენ ჩაის რძით. ჩვენგან ძალიან განსხვავდება, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში ჩაი ლიმონით, თაფლით, შაქარი, თუმცა ესე ჩაი რძით არის ძალიან განსხვავებული ტრადიცია. სრულყოფილი ჩაის დასალევად აუცილებელია დრო, რომელიც განსაზღვრავს თუ როგორი ჩაის დალევა გსურთ. თუ გსურთ დალიოთ მსუბუქი ჩაი, უნდა დაელოდოთ 3 წუთი, საშუალო ჩაის 4 წუთი, ხოლო თუ ძლიერი ჩაი გიყვართ 5 წუთი. And then apply clotted cream and strawberry jam. შუადღის ჩაის კონების გარეშე წარმოუდგენელია. ხავიერმა ამიხსნა თუ როგორ მივირთვათ ბრიტანული სკონები რძიან ჩაისთან. გაყავით სკონის შუაზე და ზედ წაუსვით ჯემი კრემთან ერთად. Thank you. ძალიან გემრიელად გამოიყურება, იმიტომ რომ აი სულს უგრძნობ ხარ, რამდენად ახალი არის აი ეს კონები. Bon appetit. მენიუში ჩაის უამრავი სახეობა აქვთ. მე ძალიან მომეწონა ჟასმინის ჩაი და ასევე საშობაო ჩაი. ყოველთვის მემახსოვრება უგემრიელესი სკონები, ასევე სენდვიჩები და ნამცხრები. შუადღის ჩაის ღირებულება ერთ ადამიანზე არის 50 გირვანკა სტერლინგი. ჩვენი ფულით 170 ლარამდე. თუმცა ასეთი უნიკალური გამოცდილებისთვის ნამდვილად ღირდა. მე ძალიან ვიზიამოვნე შუადღის ჩაი სეინტ ერმინის სასტუმროში. იმედი მაქვს ცოტაოდენი წარმოდგენა შეგიქმენით ლონდონზე. თუ მოგეწონათ ვიდეო, გთხოვთ დაალაიქოთ. თუ გსურთ რომ ნახოთ უფრო მეტი ვიდეო, გამოიწერეთ არხი. მე კი დროებით და გემშვიდობებით, აბა კარგად.